მოგესალმებით, მეგობრებო, დაგემრუნდით ახალი ვიდეო 4 დღეს შემოგთავაზებით Rivals. ანუ ეს თამაში ახსნა თამაშია და სხვათაშორის ძალიან საინტერესო თამაშია, ჩვენც არ მოგატყუოთ რა. რას ვყურებ, მგონი ეს ის თამაშია, რასაც ვიძებდი, ოღონდ მართლა რა, გულწრფელად. აი შუთ ერთ თამაში პოპულარული მე არ მინახავს. გულწრფელად გონებით არ მინახავს. სანამ დავიწყებთ თამაშს, გთხოვთ დავალაიკოთ ვიდეო, თუ მოგწონთ რა თქმა უნდა კონტენტი და გამოიწევთ არხი. ხო, ნუ წინა ვიდეოსთან შედარებით ხარ რა სხვაობა არის. მიკროფონი გვაქვს წინ, იმიტომ რომ ბევრი მეწერდა კომენტარებში, რომ რავი, ანუ ხმის პრობლემა რო არის. ნუ ეკუთი ის მის ზოგმა ესაო და ესაო. ხო და ნუ მოკლედ რა, მიკროფონი წინ დავიდგი. ხო, ნუ ეხა ერთ-ერთი თამაშობ, რავი, პირველად თამაშობ ამ თამაშს და რავი, ფიქრი პროსტა ხო წინაზეც ეხა სანამ ვიდეოს გადაღებას დავიწყებდი რა, მანამდე როგორ სიტუაცია იყო, ვეთამაშებოდი ვიღაც ტიპს და იდგა ერთ ადგილას, ანუ თავიდან ცოტას მოძრაობდა. ხო და მერე აღარ და პროსტა დარბოდა რა და ეს აღარ მისიები არის თუ ანუ აი ვერ ხვდები რა, ესე უნდა იყოს, ეხა კომპიუტერს ვეთამაშები, არ ვეთამაშები, წარმოდგენა წარამაგდა. Ну, рави, нахут, ра. Ай, ეხა გამოძრავდა. А, кикетავდა, თუ რა ბაზარია, აი. Ай, ხა ასოებს, кайა. Ау, а, рато, მაგრამ თამაშობენ, მაგრამ ეს რაღაც მოძრაობებს აკეთებს, რაღაც სასწაულებს და ეს არ მომწონს. ხო, ну, слайდებს აკეთებს და რამე რომე, ოკეი. ხო, ჩაკუნცვა მინდა, ეხა მე აქ. კონტროლი ხდება მომენტ ჩაკუნცვა. Ну, როგორ არის ჩაკუნცვა? Арт, მე ესეთი ნიფში. А, ეს თამიზნება. А, და მაუსთან შეიძლება დამიზნება. ოკეი. კაი, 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 მუსიკა არ მაინტერესებს, გაიტიშე. Play. აი, 2-2-ზე ვითამაშოთ. ახლა დავნახოთ რა ხდება. საინტერესოა, ხო, რავი, კაი თამაში, კაი თამაში ჩანს გულწრფელად, რო არ მოგატყუოთ, საკმაოდ ბევრი მოთამაშე თამაშობს, რავი, ხა 56000 აქტიური მოთამაშე ყავს და მაგრა დასწორებს რა. ამ თამაში მაგრა მოვიხოდები. ხო, ტაქსის ვიდეო იქნება ალბათ შემდეგი, არ ვიცი, ნახოთ. ნახოთ ტაქსის ვიდეო, რა ვისაც არ გინახავთ ტაქსი ბოსის შეგიძლიათ გადახვიდეთ წინა ვიდეო, ნახოთ რა ვიდეო. ნელა უბრუნდებით რა სასწაულს. ეხა დავიწარეთ. ისევ არენა, დავაი წამოარენა და ვცხოთ, რა თქმა უნდა, უნდათ. თუ უნდათ. 38 წლებიანი, 60-იანი და 75-იანი. Ну, чем на 38-იანი, აი, კიდე 60-75. ოკეი. აი. საინტერესოა, ეხლა მთავარი არის რომ ჩემი შუთერ სკილები გამოვიყენო და რაღაც ეფსისურიან ძმა. აი სადა სადა. აი რა პისტოლეტზე შეიძლება ხო რა გადავხმარე. აი. ძალიან მოვდავტავ შეთავაზეს. ოკეი. აუ, ჩემო ძმაო რა. რა არის რა იარაღებით ხარ? რა წესია? ბომბები უნდა ჩააგდო ამათთან, რაც ასე უყურებ. და რა ვიცი, მე სად არიან? ხო რა კლიათ ე? ეპე. ეე, შვილო გძმარავს. ემას გაუჭედა? ო, ემას გაუჭედა სავარაუდოდ, იმიტომ რომ იქ აჩვენებს. რითი გაიჭდა ძმა? იმით გაიჭდა გვებ. შეიძლება უყურე. რეებს აკეთებენ და რა არის ეს? აზე არა ვარ რავი. აქ იჭმის ვერ მოკლე ხათო. ეს ახლა რა წესია ძმა? ეპე. რავი, მე ვკლავ ანუ. რა საკეთებენ წარმოდგენა წარმა. Ну რავი, მოვიგოთ ახლა დროზე და რას მიგჩევი კაცო. ხო და რავი, მაგრა თამაშობენ, მაგარი ლეველები არიან ყო. ჩემს გამოცდილები არიან, მე პირველად თამაშობ რა. აუ არ მევასება რა. რეებს შვიან რა, რას ის დაგვანებეთ და. რამდენი ხა თამაში? წარმოდგენაც არა მაქვს, ნახოთ რავი. აუ რაღაცებს ის სურს დამღალა ბიჭო, ვინ არის? Go to the shooting range. Shooting range as well. Shooting go to the shooting range as well. Starts. Ау, ითამაშეთ ბიჭო ნორმალურად, რა დამღალეთ? არ ვიცი, რა იმენა, მაგრა დამღალეს. აი. აუ, არ ჩაირთო ეხა მუსიკა, გაიტიშე.
მეტი ამიტომ კოპირაითი ამ მოაკიდო საქამოგან. Go to shooting. აა ეგე, ეგე, ეგე მე უნდა წადიო. აი, ნუ მოდი ჯერ 5-5 ვითამაშოთ და მერე. Tu pe gata mi-o shooting range chance ar vor la uiți. O, ai hack, să cum doar ხალხი იქნება. Să interesu, mi-quars, momțons. Gargie, gargie, ragața. Not enough player, so. E ca să stăm noi. Cone să fute cu ce gata ყავარ. O, ai să fute cu ce gata ყავარ. Ok. Ok, să interesu, megubrebo, să interesu. Aba შევგრიალდეთ ეხა 3 2 1 მალე რა დამედინათ მა. Ну რა ჩავთოთ ეხა ბას ხოტული ჩავთოთ. Ну სადაც უფრო ყველაზე მეტი მოთხოვნა იქნება. Ну ნორმალური სტეიჯი. Ай, აგერ უნდათ ხალხს მოდი ხა. მივიდით აქ დავწოთ. О, ჩვენ ვერ დამწყებით არიან სხვათა შურის რო არ მოგატყუოთ. აა 9 ლეველი რატი აბზიანი ძე. Да ესენი რა ვიყო ყველაზე პატარა მე ვარ, არა, 1-5 ლეველიანი. Okay, ეს რა შუბა. Ადი კი მას გამიდან დაიწყო თამაში. სად უცხდება? არ ვაცადი რა. აკი არა ეს გაზლერება შეიძლება ხო რა თქმა. აუ, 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 აუ. Wait, we come save out. Ო, ველო თუ თუ რა აქტივებელა ბაზარია. აუ, უები, მინა დამღალა. არა, HP არ გამოსება რასაც უყურებ. Aha, ეს მოკალი. აუ, რატი. აუ, რატი. აუ, აქ გამოწერეთ ერთად თამაში, მაგრამ გაასწორებს. ერთი კაცი დაჭერილი იქიდან. Okay. და დაარია, ვაი, დავინახოთ. ვერ ვხედავ რაღაც. ას ვერ ხედავ, ე. სად არის, ბიჭო? ეს ბატუტი? ვერ ვხედავ, სადაც იმალება. აი, ხა მეგობა რო რა წესია და HP როგორ გავისო? HP როგორ გავისო? აა ვარ ვიცად სიმალება რა. მიდი დაძიე ამას სად არის? აუ ეხა ფრე არ დამთავრდეს თამაში, შეიძლება გავუკეთე. კიდევ კაი მოკლეს. აიო, გადავაგდოთ. ბუმ. ანუ ეს ალბომ ის გადაგება შემიძლია, ეს მაინტერესებს მე. აუ ის ვერთი. ვნახო. აი მე ერთი კილი მაქვს იმას ორი ვიღაცას და ერთი ასისტენტი მაქვს ოქტები. Okay. Okay, okay, დავიძერე, დავიძერე. აუ, სკოპი მინდა რა. აა, ბიჭო. ეს რა, ულიმიტო ისა მაგ, როგორია? ულიმიტო. ულიმიტო სლაიდი მაგ. ბუმ. ეპე. სუჰედშოტები ვესროლე, ბიჭო. სულ ჰაჭეთები ერთი კაცსა და ჰა მოკლეს იდეალო. აროჩი რა იმენა. გამონდა არაჩანს. ცოტა პატარა რუკა ასწორებს. ეს დიდი არის ძალიან და არ მომწონს რაღაცა ჩემო კარგებო. მაგრამ არა უშავს ხდება ხოლმე. ისევ და ისევ ვავიდი ამ ადგილიდან რაღაც იღბლიანი ადგილი ჩანს და დავასკოპოთ, მაგრამ რა აქ იმდენი დაუბრიდე უკვე თავსაც აღარ ყოფენ. რავი, გამიხარდება და დაგვენახებით, მეგობრებო, გაგვიხარდება. სადა ხართ? ეს კაცი უკვე მოკლეს და აი ეგე. ეგე. ეს მაწაკი ბავშვი, სად არის? სად არის? აა, ჩემი ასე, ნუ მიწუხე და მას უკაცამ დააკო HP და. ოუ, იმენა. თაში ტანსაცმელები დაკარგებიათ შეეთ. ნაის. პორტუგალიის მასურია შეეთ, მოიხდები მას. დავინახე ხოლმე. ა რონალდოს მასურია შე ხა? აუ რა, რა დარბი ხარ? კაი, კიდე. აჰა. სპაუნზე იქამ. ხო რა, კაი არაგებს იქნება, უბრალოდ ჯერ არ ვქრეულობ, რა ვიგო, კიდე რამდენიმე ხერდი ხლებ. იქნება რამე ფულს მაძლევს და ფულს კედლობ ან რაღაცა მსგავსი, ან იქნება ლეველის მიხედვით, ანუ არ ვიცი, არ მაგებს. აუ ვიგეთ გუნჩი ვერ გადავალ, რა ვიღა, სამნი არიან და რაღაც არ მომწონს. ვაფშე თამაში სადამდია? მაგის იდეაც არ მაქვს. ოა, ასისტი ყოვავია მაინც, დავაკელე იქნება. ასისტი ავიღე მანა, ემას უყურე. რა არის ვეთ? აუ ეხლა აი იმათ გუნდში რო ვიყო და თუნდაც სამნი ყოფილიყო. აი დამათ მოუგებდი ვეჭული რა მგონი. აი აზი არ არის თამაში. აი მორჩეს ახალე.
ამ ყალის ჩაკუნცხვა როგორ ასე თო კომენტარებში დამიწერეთ რა. ჩაკუნცხვა როგორა დამიწერეთ კომენტარებში. ამას უყურე რა თავხედია. იმეშ პოდკასტი მოკლა. არა, უყდებოდი. აი. მუსიკა არ მინდა, მუსიკა არ მინდა. არ მინდა მუსიკა, ეხა არ დამა არ დამაკოპი რა ითო სკაუტიში კაი. დავამიუთე ვიდეო. ვიდეო კი არა და საუნდი. ვიდეო რა ვიდეო. აი ეს როგორ მაუსი როგორ გამოვაჩინო ეხლა რო აი ეხლა შუ. არ შუტინგი ჩორ გადავიდეთ. ნაის. აი არა ხშ გადავიდეთ. აჰა. ვრაპის გადაკვრა შემიძლია. ვოუ, მაგარია. მომიწონა, მაგარია. გაძლიერება შემიძლია. ლეიმს რო ვერი ვიცი რა ეს ცეცხლს რო ცეცხლმ ბრქვევი არის კრეატივ დისტრაქშენს რო თამაშობდი ხოლმე ადრეთი კაი თამაში იყო ხო ერთი კაი თამაში იყო და მანდი იყო ფლეიმს როვერი აა ეხა 0 გასაღები მაქვს ოკეი კაი ეხა ვეღარაფერს ვეღარ ვაკეთებ კონტ 11-ზეა ხო ეხა სხვა იარაღი რომ მიდოდეს რა ხდება 400 გასაღებზე ფეთინგი ექნება კაი გასაღები მოდი ახლა ჩვენ ვითამაშოთ. დამღალა რა ამ 5-5 მომარა. პატარა მოუდი მინდა რო იყოს, რაღაც დიდი მოუდები არ მისურდება. მე მინდა რომ დაინახოთ ჩემი experience. 5 კაცი ამდენად გამოჩნდება კიდე ცალკე საკითხია, მაგრამ მაინც მოდი დავწყოთ ესე 5 კაცი ანი. მოლოდ თამაშიდან გადიან, რასაც ვაკურდებით, რაც მაგ ძალიან ცუდი მომენტია და არ მომწონს. ხო, ნუ თამაშიდან გადიან. არენა რა გთხო, არენა, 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 სასტავ არენა. ო, ჩვენ და ძალიან დამწყები ვიჩანან, ეხა იმიტომ დაბალი ლეველები არიან. ეს 60 ლეველიან სტორ ჩავცვლით, მაგრამ იქით სათო 78 ლეველიანი ყავთ და ვნახოთ. ო, რა ლამაზი იარაღი მაქვს, ძალიან კარგია. ეხა რას ვიზავ მე? ეხა მას გავისვრი, მაგრამ სავარაუდოდ წინ ხარჯზე იქნება ალბათ. ხო, აქ ისე კასტომის თამაში შეიძლება გავამწერებ ერთად პრაივეტ სერვერი რო ვიყიდო. საუბრობთ შეიძლება. საუბრობთ. რაღაცების ყიდვა აღარ ვხედავთ მაგ Game Pass-ებს აქ. აღარ ვიცი რა, მე ვნახავ რა. მაგარი ცოტა დრო ავორჩეს ანახავთ. ანუ ეხლა ეს ვაფშე სხვა ტიპის მოუდია. მე წაღან ერთ-ერთს რო თამაშობდი რაღაც ისე მეგონა რომ იმ მოუდში ვიყავი და ანა დეგენერატობა. ეხლა ესენი ზემოთ არიან. აა, ზემოთ თამაშობენ. ეს რა წესია? 5 დღე რო. აჰა. აი, საფარი მოუკალე. კიდე ერთი კაცი დარჩება. აუ. არა, ჩვენ ვერ ვხედავ ხალხს, იმიტომ ქვემოთ ავლობდი. ნუ, კაი, რუკას ვეცნობი რა, აი, მე პატივი. კაი, ავიდეთ ხა ისე ვსავით. ჩვენი მოკნა. კი, რაღაცა მოკნა ორი ადამიანი. აუ, იგი მე სტამბრიდო თქვა, რა შეიძლება. ვაი, მე რა ლოუდავ და ვერ ალოუდავ და ვერ მეც ლოუდავ და ეს. ეს მოყალი? აუ. მომეწონა, მომეწონა. კაი იყო, ნუ პრინციპში რამდენი გილი მაქვს? 2. ნაის. აუ, ეხა ჩემ ვარ წაგოთ. თორე რატია ზენზე გაგიჟდება დაულის ახლა ყველას ეთავოთ. просто ხო გადატენო, მინდა რომ ცოტა სწრაფი იყოს, იმიტომ რომ ეგ მაკარგმინებს დროს და ვერ უკლავ რა. ეს შოტგანით არის. კაი კაცი, საყოლეს რა ლეველია? ნიკო. ნიკო რა ლეველი ხარ? 37. ანუ 37-ს უკვე შოტგანი რომ დავითრიო, შეიძლება. 37-მდე შეიძლება რომ დავითრიო. ოკეი. კარგი ბატონო, არა, კაი თამაში მიდის, რომ არ მოგატყუოთ, საინტერესო. ერთით ერთი არის, მე მიყვარს ესეთი ჩელენჯები და ეხლა გავაკეთებ ესეთ რაღაცას. მე ეხლა არ ვიაქტიურებ ესე და აი ესე მოკლად. მოუკალეთ ასისტით. აჰა, ეხლა თუ აქ უნდა გამოჩდება. აჰა, მოუკალი. ნუ რავი, ეხლა ყვები არ მაქვს ბევრი რა და ვერ ვიმოძრავებ სასტავ ფიზიკურად ხდებით. ყუები რომ მქონდეს სხვა ბაზარია, მალე რო იტენებოდეს და არ მაქვს ეხა ყუები და რა გავაკეთო აბა. ამან დამინახა და აუ, ღმერთო არა.
რევოლვერით, მაგრამ რევოლვერით, ესე იგი მაგრა აკლავან, ხო, კამანდას ერთი დარტყმა ცავრაოდოთ. ნიაღაც მაგარი მწარე იარაღი მგონია რევოლვერი. ბიჭო, რა ვიცი, მაო, რამდენი კაცი მოგიკალეთ, ჩემო გუნდელებო და რა დაგემართათ, აუ, რა შეთქენ თუ დარტყმაში. შეთქენი მაგარი იარაღია, მაგრად მინდა. აუ, იმინა ფრიკილები არის შეთქანით. მაგრამ მაინც მოვიგეთ. მომწონს. კარგი. ცოტა დამღალეს, არ მოგატყუებთ, იმიტომ რომ რავი, ყველა ჰაერში არის რაღაც ადამიანი რომ მე და არ მომწონს ეს ამბავი. მე ჩემს დავიდა ჰაერში, მაგრამ აი არის დიდად კარგი პონტია, თქო რომ გითხრათ, მოგატყუებთ. თითქმის უნდა რომ კაცი მოკლა. აუ არა. აუ საღოლს მო საღოლ, მაგრამ არაფერი არ აქვს და რა გავაკეთო, ჩემი მრალია. არაფერი არ. ჰავი, გურაც ეს guys I'm going spam mode. რაღაცა უნდა გასპამოს ახლა, მაგრამ ვინ უნდა გასპამოს, ჩემი გუნდელია? და ჩემი გუნდელი არ არის. იმათ გუნდელმა თქვა რომ უნდა გასპამო. გასპამიც მო, ჰა. აა ბაზუკები უნდა გასპამოს. გაიცმო. გაიცმო. ო ჩაკუნცვა, როგორ არის ვერ გავაკვირე რა. ახლა ჩემადგენს მივოლეგე და აი ესე ჩაუბრიდა კომანდას. ხო ძალიან არის, მაიწულები. აი შენ თუ არ ნახე რა. აი ხუთი დღეობა გადატენოთ, ჩემ ბრალია. სადა დამასყვით რა. ერთი კაცი არის ლოუ, მაგარი ლოუ. აი ეს ლოუა. კიდე უნდა გადატენო. კიდე უნდა გადავტენო. აი ეს არის low ძმა. აი ეს არის low და ვერ მოკლეს რა. სატატი ხარ შვილო. არა! ლოა, აი გარიციო, ნაის. ერთი კაცი დარჩა თუ? რა ხდება? კი. ვაუ, მელ ფლაი ჰოუპ, შვიდი კილი, ძაღლ. აია, შვიდი კაცი მიყურებდა ამ მომენტში, მაგარია. რაც გინდათ გასპამეთ, ძმებო. რაც გაგისურდებათ გასპამეთ. ნაუ მე გაძლევთ უფლებას. მე ნაკლებს კი არ ვაკეთებ, სხვა იარაღი არა, თან 20 ტყუეტეო მეტი კი არა. აი თქვენი ზემოთ ამოსვლა უნდა იყოს. ოი ცხვირ მეგეტენება. ხო, თქვენი აქ ამოსვლა უნდა იყოს ზარალი თქვენთვის. ზემოთან გადამოკხედო. აჰა, თავშულა. შიტ. თავზე გასულო ღორო. სადა? აურას. აჰა. ორი კაცი მოყალი. აუ. ვინმე სულსტო? აი. აჰა, ესეც მოყალი. კიდევ რა სტარჩენლი? კი, ერთი კაცი. აი. ვაუ, 12 კილი, მეგობრებო. ძალიან მგელი ვარ, ძალიან. ძალიან მგელი ვარ, ძალიან მიყვარს. კაი, დარჩა 1 კილი ალბათ, ალბათ. ნოხი 12 კილი, დროი რა ლეველები არიან ტიპები და ანუ მაგიარებთ ხალხო. კომენტარებში დამეწერეთ, გთხოვთ რა. ანუ რამდენი დააკვირდით ხალხო, ანუ მე ხوار ვიგონებ, რა ლეველები არიან უყურეთ რა. აუ, ეხა მე მა თარგეტები ყველანი რა. ეს ძაღლი ნახე რა, კინგიქსი. RPG-ით მოკრა და თავი კაცი გონია. RPG-ით მოკრა თავი კაცი გონია. აუ, ეხა ჩემ გარეშე მოიგეთ რა. ვარდა რა, მხელა რაღაცას ვაკეთებ გუნდისთვის, პროსტა დაამუღამეთ ასტა. ნახე. ვაი, ბუტუკელები. ეხა ეს მოკლავს 4 ადამიანს, ვაი. მაგრამ მეჭובה. მაგრამ მეჭובה. ეს 4 ადამიანს მოკლავს? I don't know.
რა საკეთებს? კაროჩე, ავაგეთ რა. მელფლაი ჰობი 12 კილით და ვერა უნდა რასწრაფ შეჯერობით. ეხა ამ ხელში უნდა დავაგროვო კილები საკაიფოდ რა. ხოდა ბიჭო რა ვიღებ მე თუ დამათარგეთებენ ვეღარ მოვიგებთ. ანუ მე უკვე ხვდები რას რა. ძალიან ძალიან საჭირო ტიპი ვარ გუნდისთვის რა. ანუ ეგ არის რეალობა. ოღონდ მართლა. და ეხა საიდან მოხდი მაგას? მოკვდი და ეგრევე ვსიო სახე გაძვრათ რა. ანუ ეხა დაჟე მე რო არ ვჩხუბობ შეიძლება ყველა დაიბერდოს ჩემიანი. ეხა აი ეს არის მაგარი. ეს ერთი. ალა ალა. მოდი. სლოუა. რა არ კკლავსმა? აჰა, ესეც მოვკალი, პისტოლეტი. მარტო ვარ დარჩენილი. ოკეი. არა. ლოვა, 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 მეც ლოვარ, ლოვარ, ლოვარ. რაღაც მინდა დახმარება მინდა, დახმარება მინდა, დახმარება მინდა, დროზე, დროზე. მოვკალი. და ერთი კასე დარჩა. არა. აი მერა ლოვი ყო ხატაო, ბრა ლოვი იქნებოდა ეხა ეს. აა, ნახევარი ქონდა. მაგრამ ნუ პრინციპში მეორე დავაკელი. აუ, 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 აუ. მოგებამიდა, მოგებამიდა. მოიცა მე რეკავენ ერთამი. აი მე. აი მე სასტავ. დედას გეფიცები. თურმე ვიდეოს ვიღებ რა და ვიდეოს ვიღებ და რა. აუ. აუ, ხატაო, ბრა ლოვი ყო. კაროჩე, ვიღებ ვიდეოს ვიღებ კი არა, თქვენ თავს გეფიცებით. არა, კარგი, კამადა იმენ დაუბრიდე სახე გავაზრდე და მგონია რომ კარგი ვიდეო ან დაპაუზებული მაქვს და ვლაპარაკობ. მე მეგონა რომ ხმა გათიშული მქონდა ვიდეოში რა, მიკროფონის ხმა და თუ ვლაპარაკობ და თან თამაშობ და იმენ სასწაულად მოვკალე კამადა. 18 კილი მაქვს რა. ანუ იმენა სახე გავაზრდე კამანდას და თუმე ვიდეო მქონდა დაპაუზებული და გავაგზრდე და ხმა მომკლა რა. ანუ ამ მატჩში ძალიან ბევრი ადამიანი მოვკალე და აუ იმენა შემეძლო რომ რეალურად ხა აი ამ მატჩში ყველაფერი შემეცვალა რა. ანუ მოგება შემეცვლა უბრალოდ ხა. იმდენი კაცი მოვყალი თან ყურზე ტელეფონი მეტო რა და არაუშავს, არაუშავს, ხდება ხოლმე. არ ძალიან ბევრი ადამიანი მოვყალი თან ყურზე მეტო ტელეფონი. არაუშავს, კაი, ეხლა უნდა ავანაზღაუროთ რა. ანუ გონი ხუთამდეა თამაში და რაღაცა უნდა ვქნათ და აუ აი ეს მიზიზღება რა, დამღალა რა. ხოდა სხვადასხვა ძალიან მაგარი სკილები შემოგთავაზეთ მართლა. აი ყველაფერს გეფიცებით. აი ეს მოვყალი მაინც ეს კინგიქსი. ეს აჰა, ესეც მოვკალი, კაია. მოვიგეთ საღოლ, მომეწონა. 20 კილი. ძალიან მაგარია, მეგობრებო, ძალიან მაგარია, გამისორდა მაგრად. 2800 დემეჯი, ანუ ყველაზე მეტი დემეჯი მე გავაკეთე MVP-ც მე ვარ და სიო ესე შეგვიძლია დავასრულოთ თამაში რა. ძალიან მაგრად მიდის ყველაფერი ეს პროცესიც ზოგადად და ჩემი გამოცდილებით მე კმაყოფილი ვარ. ჩემ კაფსულა არ ვიცი რა არის ხო მართლა. ხო და ჩემი თამაშითაც კმაყოფილი ვარ. აი ეს დასაკიდებელი, ოკეი. კმაყოფილი ვარ. იდეალურად მინდა ყველაფერი მართლა და კაია. მაგარი თამაშია ძალიან, რა ვიცი, დაწერეთ კომენტარებში თქვენას ფიქრობთ და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მეგობრებო შემდეგ ვიდეოში. ვიდეოს დალაიქება, გთხოვთ რომ არ დაგაუწყდეთ თუ რა თქმა უნდა მოგწონთ არხის კონტენტი. თუ არ მოგწონთ არ დალაიქოთ. ლაიქი მაგისთვის არის რომ გამოხატოთ მოწონება ან არ მოწონება. დაგემშვიდობებით და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, კარგად იყავით და კოცნით ყველას.